ჩვენ პირად სარგებლობაზე და პირად სიკეთეზე ვართ დაწყობილი თუ ხალხისთვის უნდა ვიფიქროთ, ესე იგი მოვა ახალი გამგებელი, სამითვე იმუშავებს, წავა, მე რეკიდე მოვა ახალი გამგებელი, სანამ გაერკვე სადაზის, რაზის, რასაკეთებს, ამ დაიღალა ხალხი. ჩავატაროთ კონკურსი, ჩვენ ახლა დეპუტატებს გვაქვს იმის უფლება, რომ ავირჩიოთ. ხო? Ro aerci unde e cos ori, sami, ori, da, se șe. Ovale ori, se sule, va. Ovale ori, se sule, va. Te gândea ovale, s-a gândit ăsta, se tacme mi-s gândit și rasmi, e pe rolul ăla, gândit cu tot ragața. Ne revinți, mi-a dat și cu tot. Uga, ori, s-a gândit, va. Rasmi, e pe rolul ăla, gândit cu tot ragața. Ne revinți, mi ერთვეში კიდევ დადგება საკითხი, ერთვეში კიდევ უნდა ავირჩიოთ ახალი გამგებელი, სანამ იმან გაიგოს, რომ სად მოვიდა, რა მოვიდა, რა უნდა აკეთო. სანამ სამკურსო კომისია შეიქმნეს, აქედან გამომდინარე, რომ არ იყოს ჩავარდნა, შესაბამისად დროებით მოვალეობის შემსრულებლად წარმოგიდგენ კანდიდატურას ბატონ ბესიკ ბრიაძეს. კენჭი უყარო, დაგირებულოს თავმჯდომარეს, აქ უფლება მოცილება, მინიჭებული არსებული კანონმდებლობი წარადგინოს, დანიშნოს და განთავისუფლოს გამგებელი საკრებულოს თანხმობით. აქ კანონში არწერია, რომ მე უნდა წარმოვადგინო კანდიდატურები, უნდა წარმოვადგინო ერთი კანდიდატურა. წინააღმდეგი ბატონი მაფხაზელი, როგორც მისი გამოშვედა გავიგე წინააღმდეგი. კონკრეტული თანამდებობა მე მეკავა ვადით, გარკვეული ვადით, შესაბამისად ვადის ამოწევის გამო ავტომატურად შეჩერდა უფლება მისი. აი